გამარჯობა. Მე ნათი აბრამია ვარ. 16 წელია მუშაობ BBC-ზე, გავიარე ძალიან ბევრი საფეხური და ამჟამად ვარ ცვლილებების მართვის და ხარისხის გაუმჯობესების მენეჯერი. Მე გასწავლით როგორ გაანთავისუფლოთ დრო და გაუმჯობესოთ ხარისხი, მაშინაც კი, როცა თქვენი რესურსები შეზღუდულია. Otmuzdatian Slepši, Chudmatic Lisvigavi, jurnalist at Mushaobarom Davidskan. Orietas Orzels, Britantis Sapchos Konkurs Chicago Marjo, Tak Artepis Universitetši, jurnalistikis at a conflict abis Gashukabis Samagistro Programma Gaviare. Amisham de Xamushaot is of Sakartoloshi Daubrodetunsa, Orietas Exits Vidan, Schorob, Dit Britanici de Mushob, Britantis Samos Oblo Corporatiashi. Am Texmatic Lisgan Mobashi BBC Zevimushawe, Soplios Ahali Ambebi jurnalist at Radios, at Televisis Producer. Როდესაც პირველი სოციალური ქსელები გაჩნდა, მართავდი ყველაზე დიდ Facebook სადისკუსიო პლატფორმას. Ვიმუშავე დოკუმენტურ, საინფორმაციო, შემეცნებით, მუსიკალურ და სხვადასხვა სახის პროგრამებზე. Ბოლოს ბრიტანულ პოლიტიკაზე გადავერთე და Brexit-ის პერიოდში ყოველდღიური საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა Newsnight-ის პროდიუსერი ვიყავი. Ეს გადაცემა სამაგალითოა ძალიან მაღალი კლასის ჟურნალისტიკით და გამორჩეული ვიზუალური storytelling-ით. Newsnight-ის სამუშაო ცვლა 14 საათის განმავლობაში შესვენების გარეშე გრძელდებოდა, დილის 10 საათიდან შუა ღამემდე. Ეს ფიზიკურად ძალიან მიჭირდა და მაშინ დავიწყე ფიქრი იმაზე, თუ როგორ შეიძლებოდა იგივე საქმის ნაკლებ დროში გაკეთება და თან ხარისხის შენარჩუნება. Როდესაც ჩემს რედაქტორს უთხარი ამის შესახებ, მან მითხრა, რომ სისტემური ცოდნა მჭირდებოდა და BBC-მ დამიფინანსა Agile და Lean Management-ის შემსწავლელი კურსები. ვისწავლე Kaizen მეთოდოლოგია, რაც ნიშნავს, რომ მუდმივად აუმჯობესებ ხარისხს, ათავისუფლებ დროს და არზრდი ბიუჯეტს, მაშინაც კი, როცა გუნდ საქმე ემატება. Adre mă gândeam rom jurnalisticaze să intereseze araperei, magram unde se-ți lin managementi, viscaule, miuhtirom, story managementi, isetive să intereseze, da, zalian ca jurnalisticaze. Acați ghițeau pacte, biste musa zrebe, biste camiciuna, rugur jurnalistica și acați au celebele rom, zalian gasa gebat mă cu ambavi, imaze tu rasta ratoma ghetem. Ahla, v-am mulțumit, schoada, schoada departament ce, da, harjul dros, mirabul ședex, da, șemdec managerep, suehmarebi, harji, șemcireba, sa de harisquis gazardași. Am procesul ჩემი გუნდი Toyota Production System-ის მიდგომას იყენებს. Ჩემი ამოცანაა ეს მეთოდოლოგია ვასწავლო მენეჯერებს და შემდეგ დავეხმარო მათ გაუმჯობესონ მათი გუნდის სამუშაო გარემო. BBC არის ორგანიზაცია, სადაც 30,000 ადამიანი მუშაობს და ათობით ტელე, რადიო არხი, production house-ი, საგამოცდილებო პლატფორმა, ფესტივალი, საქველმოქმედო ორგანიზაცია და ძალიან ბევრი სხვადასხვა სახის სამუშაო ერთიანდება ამ ორგანიზაციაში. Მე ხშირად მიწევს მუშაობა მენეჯერებთან HR დეპარტამენტიდან, ასევე როტაციაზე, საერთო განრიგზე პასუხისგებელ გუნდებთან, ფინანსისტებთან, ინფორმაციის უსაფრთხოების სამსახურთან. Ყველა ამ დეპარტამენტში შესაძლებელია უკეთესი მენეჯმენტით დრო და რესურსი გამოვანთავისუფლოთ. BBC-ის შემოსავალი არის ფიქსირებული, ანუ ბიუჯეტი არ იცვლება, მაგრამ ჩვენი ხარჯი არის მუდმივად მზარდი, რადგან აუდიტორიის მოთხოვნა სულიზრდება. Მხოლოდ სწორი მენეჯმენტით არის შესაძლებელი, რომ ფიქსირებული შემოსავლის და მზარდი ხარჯის პირობებში შეინარჩუნო ხარისხი. Მე მინდა ამ კურსის ფარგლებში გაგიზიაროთ ის რეცეპტები, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ გუნდი უკეთ მართოთ. Კურსი განკუთვნილია საშუალო რგოლის მენეჯერებისთვის, ვისაც უწევს პროექტების მართვა, დავალების განაწილება, ვადების დაცვა და ასე შემდეგ. ხშირად გონია, რომ მეტი დრო, მეტი ფული რომ მქონდეს, საქმე უკეთესად გაკეთდებოდა. Არადა ვერ ხვდებით, რომ პროცესების ოპტიმიზაცია არის გამოსავალი, ამით ბევრად უფრო უკეთეს შედეგს მივიღებთ. Ძალიან ხშირად პრობლემა არის არა დამატებითი ადამიანი, არამედ რაღაც უნარის ცოდნის დეფიციტი, რომელსაც ჭირდება შევსება. Და სწორედ აი ამ ყველაფრის გაზიარება მინდა იმისთვის, რომ თქვენ lean management-ის მეშვეობით უკეთესად აკეთოთ თქვენი საქმე. BBC-ის lean management-ის გუნდი ხშირად ვცვლით ინფორმაციას ჩვენ კოლეგებთან სხვადასხვა ორგანიზაციებიდან. Ერთ-ერთ საავადმყოფოში, სადაც ჩემი კოლეგები მუშაობდნენ, აღმოჩინეს, რომ საავადმყოფოს შესასვლელში ჰქონდა
ჟურნალი ველოსიპედების სადგომთან, სადაც ყველა ადამიანი, რომელიც მოდიოდა ველოსიპედით, წერდა რომელ საათზე მოვიდა და შემდეგ რომელ საათზე წავიდა. Lean management-ში ერთ-ერთი ტექნიკა, რომელსაც ვიყენებთ, არის ხუთი რატომის ტექნიკა. Როდესაც კითხულობ რატომ და არანაირ კომენტარს არ აკეთებ, გარდა იმისა, რომ სვამ ამ ერთი და იგივე კითხვას რამდენჯერმე. Როდესაც ჩემმა კოლეგებმა გამოიკვლიეს, თუ რატო იყო საჭირო ეს ჟურნალი, აღმოაჩინეს, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, როდესაც NHS-ი, ანუ ბრიტანეთის ჯანმრთელობის სისტემა დაარსდა, მაშინ ის ადამიანები, იმის გამო, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყო უფასო, ის ადამიანები, ვინც სამსახურში მოდიოდნენ ველოსიპედით, იღებდნენ დამატებით ტალონებს პურისთვის. Და მას შემდეგ, აი ეს ჟურნალი შენარჩუნდა, მას შემდეგ ყოველთვის ვიღაცა ამ ჟურნალს ცვლიდა, შემდეგ ნომერს აძლევდა, შემდეგ არქივში ნახავდა, მაგრამ არასოდეს არავის აღარ დაუსვამს შეკითხვა, საერთოდ რატომ იყო საჭირო აი ამ ჟურნალის წარმოება. Ეს ძალიან ხშირად ხდება ბევრ ორგანიზაციაში, როდესაც რუტინის ნაწილი ხდება სრულიად არასაჭირო პროცესი. Და ამიტომაც საჭიროა ოპტიმიზაცია, როდესაც ჩვენ საშუალება გვეძლევა ყველა პროცესზე დავსვათ შეკითხვა, საერთოდ რატომ არის საჭირო ეს პროცესი. Აი ძალიან ხშირად მედიაში ჩვენ რეაგირებთ მხოლოდ დედლაინზე და არ ფიქრობთ იმაზე, როგორ მართოთ, რო შევჩერდეთ და როგორ მართოთ პროცესები. Თუ ჭერი გახვრეტილია და წვეთავს, სწრაფი გამოსავლის მოსაძებნად ხშირად გვჭირდება, რომ ჭურჭელი შეუდგათ. Თუმცა შემდეგ, ნაცვლად იმისა, რომ დრო გამოვნახოთ და ეს ჭერი შევაკეთოთ, ხშირად სამსახურში აკვავს ადამიანი, ვისი მოვალეობაც აი ამ ჭურჭლის დაცლა. ეს ადამიანი ორგანიზაციის ნაწილი ხდება, პროცესი კი უკვე სავალდებულო გქონია. Ჩემი ამოცანაა ამ კურსის შემდეგ შეამჩნიოთ არასაჭირო ჟურნალი, გახვრეტილი ჭერი, არასაჭირო ხარჯი. ვეცდებით დაგარწმუნოთ, რომ ჯობია მოიცალოთ იმისთვის, რომ გაჩერდეთ, ჩაეძიოთ და შეაკეთოთ. Მე ვთვლი, რომ ძალიან გამიმართლა, როდესაც შანსი მომეცა BBC-ზე მემუშავე. Ეს არის ყველაზე თვითგამვითარებადი, კრიტიკული, კრეატიული, სანდო ორგანიზაცია. Ამ ორგანიზაციის შიგნით მე ვარ იმ გუნდის წევრი, რომელიც პასუხისმგებელია ორგანიზაციის გაუმჯობესებაზე. Და მინდა, რომ ეს რეცეპტები თქვენს გადმოგცეთ, რომ საშუალება მოგცეთ, შემოიტანოთ ის კულტურა, რომელიც მოგცემთ შანსს უკეთესად მართოთ თქვენი გუნდი, თქვენი არსებული რესურსები და მუდმივად გააუმჯობესოთ გარემო, რომელშიც მუშაობთ.